კომპანია Apple აცხადებს, რომ შეურაცხყოფილია ტელეკომპანია BBC-ს ეთერში გასული გადაცემით, რომელშიც სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში კომპანიის ქარხნებში არსებული სიტუაცია ასახული. BBC-ს ეთერში გასულ გადაცემა პანორამაში ნაჩვენები იყო თუ რა დარღვევები აღმოაჩინეს Apple-ის კომპიუტერების მწარმოებელ ქარხნებში. საუბარია სამუშაო საათების გადაცდომასა და თანამშრომლების საერთო საცხოვრებლებში გამოვლენილ შეუსაბამო პირობებზე. Თავად კომპანიის თანამშრომლები კი აცხადებენ, რომ Apple მათ საუკეთესო პირობებს თავაზობს.